ესე იგი, სკა არის ბიოცვილში მოხარშული, ბიოლოგიურად სუთა პროდუქტია, რა თქმა უნდა. გავაკეთეთ ოვალი კუნძის ფორმის და ავაწყოთ აი ასეთი ჯარასკა. მართვადი ხდება აქ ფუტკარი და უფრო ადვილი მოსავლელია. შესაძამლათაც ადვილი. გათანამედროვეთ ეს უძველესი მეთოდი. გათანამედროვებულია, მაგრამ ძალიან პრაქტიკული არის. ამაში წარმოებული თაფლი ბევრად უფრო ძვირი ღირს, ვიდრე ჩვეულებრივ სკაში დამუშავებული თაფლი. თქვენ კლიენტ ორიენტირებული ხართ ბიოწარმოებაზე და ბიომეწარმეებს უწყობთ ამ კუთხით ხელს. ეს არის ალბათ საფუტკრეში, ყველა საფუტკრეში აუცილებელი დანადგარი. წარმოიქმნება 130 გრადუსი ტემპერატურა. 130 როგორ? 130 გრადუსი. იმდონი შეყვარება იცის ამ საქმე, რომ სხვა საქმეს აბსოლუტურად აღარ ვაკეთებ, მარტო მხოლოდ მეფუტკრეობით ვარ დაკავებული. აი შვიდათ არიან, ლამაზეთ არიან, აი თაფლის საკმარისად ავთ. მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით გურიაში, კერძოდ ლანჩხუთში და ვესტუმრეთ ძალიან საინტერესო კომპანიას, რომელსაც ჰქვია API Guru და დღეს ჩვენი გურუ იქნება ამ საქმეში და ჩვენი მასპინძელი ავთო ხუხუნაიშვილი, თანადამფუძნებელი ამ კომპანიის. პირველად გვაქვს გადაცემა უშუალოდ სკეპთან დაკავშირებით, ამიტომ ეს მოგზაურობა ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო იქნება როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი მაყურებლებისთვის და პირველ რიგში მადლობა მასპინძლობისთვის. ერიქეთ, მადლობა, მოგესალმებით. დავათვალიეროთ ჩვენი წარმოება და ვნახოთ რა შედეგი მოყვება შემდეგ ამ გადაცემას. დავიწყოთ პირველ რიგში სკებით, რომელიც საინტერესო კონცეფციით მზადდება თქვენთან. კერძოდ, როგორც ვიცი, კლიმატზეა მორგებული. კლიმატზე მორგებული, თფოიზოლირებული სკებია, რაც აუცილებელია. მეცავინარი. შეცვლილი კლიმატისთვის. ესე იგი, სკების სხვადასხვა მოდიფიკაციის სკებია, სხვადასხვა მოდიფიკაციის სკებს ვაწარმოებთ, როგორც ხედავთ. ეს არის წოლელა სკა, 20 ჩარჩოიანი, 20 ჩარჩო ჩადის შიგნით. თფოიზოლირებაში იგულისხმება, რომ სახურავში მოთავსებული არის პენოპლასტი. ესე იგი, ეს პენოპლასტი ასრულებს თფოიზოლაციის მოვალეობას. ესე იგი, ზაფხულში იცავს სიცხისგან, მაღალი სიცხისგან და ზამთარში უნარჩუნებს სითბოს ფუტკარს, რომ შეინარჩუნოს თავისთვის ასრულებელი ტემპერატურა სკაში. კლიმატზე მორგებულობაში კიდევ იგულისხმება რა? სკის ძირი არის ვენტილირებული. ანუ შვაგულში, აი რო დავაჩვენებ ჩვენს მაყურებელს, მოთავსებული აქვს სეტკა, რომელიც ვენტილაციას ხელს უწყობს, ფუტკარს უადვილებს სასურველი კლიმატის შექმნას სკაში, უადვილებს, რა თქმა უნდა, და საჭიროების შემთხვევაში, როცა თქვა დათმობა ჭირდება ზამთარში, მაშინ ასეთი ჩამკეტი აქვს, რომელიც ჩაიკეტება სკა. ესე იგი, სკა არის ბიოცვილში მოხარშული, ბიოლოგიურად სუთა პროდუქტია, რა თქმა უნდა, აქვს შესაფრენი და აი ნუ ამ ჩამკეტის კიდევ დანიშნულება არის რა, როცა მთავარი ღალიანობა იწყება, მთავარი ღალიანობა, ფუტკარს აქვს ხშირი მოძრაობა, რო ნექტარი შეზიდოს სკაში, ჭირდება აუცილებლად პლატფორმის გაზრდა, მისაფრენის გაზრდა, რომ იმან დრო არ დაკარგოს სკაში შესვლაში. ეს პატარა არის, რომელიც არ არის საკმარისი, ამიტომ აი ამ ჩამკეტს გადმოვიტანთ წინა მხარეს, გაუკეთეთ. აი აღურე, აი ამ ხელაზე გაიზრდება პლატფორმა და დატვირთული ღალით ამოსული ფუტკარი ადვილად მოთავსდება და ადვილად შედის სკაში. უადვილად სკაში. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მრავალფუნქციური სკა. მრავალფუნქციური სკა არის, კი ბატონო. ძალიან მაგარია. არ მინახს ეს ჩვეულებრივი ტიპის სკები, რომელსაც ხშირ შემთხვევაში საფუტკრეებში ხვდები, ამ ტექნოლოგიით არ მზადდება, ხო? ეს არის ახალი ტექნოლოგია. ახალი, როგორ ვთქვა, ახლა 1-10 წელია უკვე შემოსულია. ჩვენი საფუტკრე მეურნეობა სრულიად ამ ტექნოლოგიაზეა გადასული და თანამედროვე მეფუტკრეები, ვინც წამოვიდა უკვე თანამედროვე მეფუტკრეობა და სამრეწველო მეფუტკრეობას, ვინც ეწევა, აუცილებლად ასეთი ტიპის სკებს მოიხმარს. ანუ ამ ბადეს, სამიტილიაციო ბადეს გადავიდეთ ახლა 10 ჩარჩოიან სკაზე, ხო? ეს არის უფრო პრაქტიკული სკა. ეს გამოიყენება უმეტესი მეფუტკრეების ნაწილი 10 ჩარჩოიან სკას მოიხმარს. არის წონაში სუბუქი, არის ტევადი, სატრანსპორტირებოთ მანქანაზე და სატვირთავად ტევადი არის. ეს არის აქაც 20 ჩარჩო ჩადის. იგივე პრინციპით არის აქაც. იგივეა. სახურავის შემთხვევაში, ხო? კი, სახურავის შემთხვევაში და ძირის შემთხვევაშიც ყველა მოდიფიკაციის კას აქვს იგივე პრინციპი. 10 ჩარჩო ჩადის პირველ კორპუსში, 10 ჩარჩო ჩადის მეორე კორპუსში, ესეც 20 ჩარჩოა. ძირიც, ესე იგი, ამასაც იგივე აქვს, ეს იხსნება. აი ძირს ვერ შევხედოთ. და ინახოს მაყურებელმა კარგად, ხო? ეს სამთავარო სამინტილიაციო ამასაც აქვს. ანუ აკეთებენ მთლიან სეტკასაც, რაც უფრო სასურველი არის, მაგრამ იქ წარმოიქმნება როგორი პრობლემა? ხო, უნდა ჩამკეტი.
ჩამკედი რომ თლიან ჩამკედი უკეთდება, მე გამოდის აი ამ აი ასე გამოდის გარე. და როცა არ ჭირდება, აი ირღვევა, აი უნდა გამოიტანო და შეინახო რაღაცა და ძალიან დიდი პრობლემა აქვს ეს. ეს რეალი ვენტილაციისთვის სრულებით საკმარისია. სრულებით საკმარისია. კიდე რა ხდება, ესე იგი, რისთვის არის ეს აუცილებელი? როდესაც მეფუტრემ რომ მიიღოს მაღალი პროდუქტი, ბევრი რაოდენობის, ესე იგი, აუცილებლობას უკვე წარმოადგენს მთაბარობა ფუტკრის. მთაბარობის შემთხვევაში ეს უადვილებს ტრანსპორტირებას, რომ ჰაერი, ჰაერიზაცია ქონდეს ქვემოდან, როცა იკეტება ფუტკარი და გადადის, ეს არის 100%-იანი სტრესული ნაკლებადა, ტემპერატურას ადვილად ინარჩუნებს და 100%-იანი დაზღვევა არის მთაბარობის დროს, რამე კრახი არ მოხდეს მთაბარობის დროს, მე ფუტკარი არ ჩაიხოს სასაკები. ეს არის ესა. ამ რისკის შემთხვევაში განსხვავებები რო ვთქვა და უპირატესობები? ესე იგი როგორია? მე ფუტკრეზეა დამოკიდებული. ზოგს ურჩევნია ამ პრინციპით იმუშაოს, ზოგს ურჩევნია ამ პრინციპით იმუშაოს. ვის როგორ აქვს გემოვნების საკითხია. ზოგს სიმძიმის აწევა რო და მაგალითად რო ეს მოხსნას მეორე სართული დატვირთული, იქ აღარ ჭირდება სიმძიმის აწევა, მოხსნა პირდაპირ ოცივე ჩარჩო ჰორიზონტალურად და განლაგებული. სატრანსპორტირებო წევადი არის, თაფლია კაც იდეალურად მოდის. საკმაოდ რაოდენობით მოიწონს. ეს უბრალოდ დადგმულია, ხო არ მაგრდება ერთმანეთს? არაფერზე არ მაგრდება. ეს არის ახალი თანამედროვე სკა, რომელიც არის აი უნარიმანდო, უშიპოთ, მარტივი ასაწყობი, მსუბუქი და ანუ რა ხდება? ფუტკარსო ჩასვამ შიგნით. დაახლოებით 2 საათის მერე რომ მიხვიდე, ეს ისე იქნება ერთმანეთთან შეწეპილი, რომ ამის აძრობაზე ძალა დაგჭირდება. არანაირ საშიშროებას არ წარმოადგენს, რომ გადაცულდეს, არამედ მოხდეს ან ქარმა გადააგდოს, ასე საშიშროება არ ხდება. რეკომენდაციები ხო არ არის სად ჯობს თქვა ამ ტიპის სკა და სად ეს? აი რა პრინციპით მუშაობს მეფუტკრე? მაგალითად ჩვენ საფუტკრეში რძეზე წარმოება არის ფუტკრის რძის აღების მეთოდი, ხო? იმ საწარმოებლად, რძის საწარმოებლად იდეალური არის წოლელა სკა, მარტივად ხდება. ამ შემთხვევაში წოლელას ვიყენებთ, სათაფლე თათიანებს ვიყენებთ, სამთაბარო თათიანებს ვიყენებთ. რა პრინციპით მუშაობს მეფუტკრე? ყოველს მაინც ყველა ტიპის სკას რაღაც თავისი უპირატესობები გააჩნია, ხო? რა თქმა უნდა. სკები არის კიდე სხვა მოდიფიკაციის არის რუტი. ამაზე დაახლოებით 7 სანტიმეტრი დაბალია. ზოგი იმ სკის მოდიფიკაციას ხვაროს. მას უკვე 3 კორპუსი ჭირდება. ანუ მეფუტკრეს როგორი მიმართულება აქვს თავის საფუტკრეში, ამას აქვს მნიშვნელობა. კი ბატონო, გადავიდეთ მესამეზე, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სკის ტიპი, ეს არის ჯარასკა, უძველესი. ეს არის უძველესი. მოდი მე ციხედან მოვალ. მეთოდი. გამოჩდეს. კარგად. ეს არის ჩვეულებრივი. თუმცა განსხვავებული იმასთან შედარებით, რომელსაც აჭარაში ხვდებით, ხო? და მაგასაც აღიხსნით რატო? ესე იგი, აჭარაში იღება ხის კუნძი, რომელსაც გულს გამოუღებენ და ის გამონაღები გული ფაქტიურად მიდის იწვება ან რაღაცაში და ძალიან ბევრი ზარალი არის, მოკლედ ამ სკის დამზადება. ჩვენ შევიმუშავეთ ასეთი მეთოდი. ჩვეულებრივი ფიცრისგან, რომელსაც არც გულის გამოღება ჭირდება, არაფერი არ ჭირდება. უდანაკარგოთ. პატარა, ხო, უდანაკარგოთ, პატარა კუბიკებით გავაკეთეთ ოვალი კუნძის ფორმის და ავაწყოთ აი ასეთი ჯარასკა. ვიზუალურადაც საკმაოდ ისეთია, თანამედროვე იერი აქვს. თანამედროვე იერი, ბატონო. იმ პრინციპით მუშაობს, როგორც კლასიკური ჯარასკა. კი, პრინციპი ამ მუშაობის იგივეა. თუმცა გვაქვს სხვა პრინციპი, რომელიც ახალშემუშავებული არის, ესეც ჯარასკა არის, მაგრამ აქ რა ხდება ამ შემთხვევაში? ვიზუალური სხვაობა მანამდეც არ არის. იგივეა ყველაფერი, უბრალოდ აქ ფუტკრის მართვა შეიძლება. აქ გავაკეთეთ ჩარჩოები, გავაკეთეთ ჩარჩოები. აი როგორც სკაში მართავ ფუტკარს, ჩარჩო ფუტკარს ააშენებს აქ, მიცემ პატარა ნიმუშს, აი სამფლის პატარა ნიმუშს. ჩამოაშენებს აქ, გაიკეთებს ბუდეს, გუნდს და შეგვიძლია ჩვეულებრივი მანიპულაცია ამოიღო, გადაადგა, შეუტანო როგორც სკაში, ანუ მართვა იხდება აქ ფუტკარი და უფრო ადვილი მოსავლელია. შესაძამლათაც ადვილი. ანუ თანამედროვე ეს უძველესი მეთოდი. რა თანამედროვეულია, მაგრამ ძალიან პრაქტიკული არის. აქტიურად იყენებენ ისე ფერმერები? აი წამოვიდა ძალიან დიდი მოთხოვნა, იმიტომ რომ მე ასეთი არსად მინახავს სიმართლე. არის, რა თქმა უნდა, არის სხვადასხვა ქვეყნებში ესეთი პრინციპები და ჩვენც გადმოვიგეთ მოკლედ რა. აჰა. უბრალოდ სულ ყველაფერი არის ხის, ზოგი პლასმასი ჩარჩოებს მარობს, ზოგი რაღაცას მარობს, ჩვენ ხისგან გვაქვს ყველაფერი გაკეთებული. რაც თავისთავად ნუ ამასაც სავენტილაციო ძირი აქვს, რაც ჭირდება ფაქტიურად. ეს ახლა დასრულებული ვერსია არ არის, ამას უნდა გაუკეთდეს სახურავი, დათუნება რათ ფოიზოლაციისავით, როგორც იმ სკებს აქვს, ხო? ნებისმიერ ადრე იყო ჯარას მაგალითად, აი უფრო ხეზეთ გამდენ და ჩრდილად ილებში, სადაც მზე არ უწევდა და ეს ჩვეულებრივად საფუტკრეში ცოდა და ჩვეულებრივად იმუშავებს, ისე იქნება დასრულებული ამის. ესა ჯარა არის, ოღონდ ეს არის ვერტიკალური ჯარა. იგივე პრინციპია აქაც. ოღონდ ეს არის ვერტიკალურად, აქაც
ყველაზე მარტივი და პრაქტიკული რა არის? აი როცა მართვე გამოდის ფუტკრიდან, ხო? გამოვიდა მართვე პირდაპირ მოიყვან ჩაყრი ამაში და დაანება დაახურა მას და ვსიყ ახალს არ გაწინა. და დანარჩენს ფუტკარი აკეთებს მისით ყველაფერს შიგნით. ფუტკრისთვის რომელი უფრო კომფორტულია და ფერმერისთვის კიდევ წინა? აა ფუტკარი უფრო როგორც წესი ვითარდება ვერტიკალურად. სიმაღლეზე წასვლა უფრო უყარს. აი როგორც 10 იმის პრინციპი არის ეს. ეს არის სიმწოლილას პრინციპი. ფერმერები ყველაზე მეტად რომელს სკის ტიპს ირჩევენ თქვენი დაკვირვებით? აა ყველაზე მეტი მოთხოვნა მაინც 10 ჩარჩოიანებს აქვს. ყველაზე მეტი მოთხოვნა მაინც 10. ეს პირველი რომელიც არის, ხო? კი, ეს 10 ჩარჩოიანი ორ კორპუსიანი. აა, აქით. 10 ჩარჩოიანი ორ კორპუსიანი. ხო, ყველაზე გავრცელებული ფორმა ისედაც სკის რომელსაც ხვდებით. და ფუტკალიც ვერტიკალურად უფრო ვითარდება და ამიტომ მაინც სამაში უფრო მეტი მოთხოვნა აქვს. სათაფლეთ ეს უფრო მოსახერხებელია და პრაქტიკულია. ჯარასკებს როგორი სტატისტიკა აქვს მოთხოვნის კუთხით? ეს დავიწყეთ წელს ამის წარმოება და უკვე საკმაო შეკვეთებით მოგვივიდა. კი. გადადის უკვე მე ფუტკრები. ანუ გადადის როგორ სრულიად ჯარაზე კი არა, მაგრამ 20-15 რო ამაში წარმოებული თაფლი ბევრად უფრო ძვირი ღირს, ვიდრე ჩვეულებრივ სკაში დამუშავებული თაფლი. სრულიად ნატურალურია, სრულიად ხარისხიანია, არანაირი ჩარევა შეგინთ არ ხდება. ბუნებრივია. ფუტკარი მთლიანად თავისით მუშაობს დამოუკიდებლად, ხო, ზოგადად მეტი ჩარევის გარდა. ბევრად მეტი მოთხოვნადით არის ფოთაშოს. ჯარა. ჯარა და თაფლი, ჯარაში წარმოებული თაფლი. კი, ჩვენ წლების წინ ვიყავით საერთაშორისო გამოფენაზე, აპიმონდის ალბათ ხსმენიათ, სტამბულში ჩვენ დახტან, სადაც ჯარასკის თაფლი იყო. Ну, არ ვიცი, ყველა შოკირებული იყო. ჯარაში წარმოებული თაფლში, ესე იგი, არის თითქმის რათი წარმოება ბუნებაში თაფლი, სულ ყველა ერთად არის თავმოყრილი. ანუ მარტო აკაციის თაფლი არ იწორება, თქვათ, მარტო წაბლის თაფლი არ იწორება. ეს სულ ყველა ერთად იწორება აბსოლუტურად. შესაბამისად, საგემოვნების შესამჩნევად განსხვავებულია. თქვენ მთლიანად ორიენტირებული ხართ ბიოწარმოებაზე და ბიომეწარმეებს უწყობთ ამ კუთხით ხელს მნიშვნელოვნად, ხო? ეს უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის, რას აკეთებთ? წამოვიდა მოკლედ ტენდენცია, რომ ბიოწარმოება უკვე წამოვიდა წინა პლანზე და შესაბამისად ჩვენს მოხმარებელს თავაზობთ ბიოსკეპს, რომ მომდეს ბიოსერტიფიცირებაზე დადგომა მეფუტრეს, რომ ხელის კამხელი არ შეუშალოს. და ამისთვის არის ეს მისაღები. თითოეული აქ მოყოფილებს ამ სუყელ აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, ეს არის სუყელ ბიოცვილში მოხარშული. სხვა სკების შემთხვევაში, რომელიც თქვათ ამ ბიოსერტიფიცირების პროცესში ხელის შემშლელია, იქ რა ფაქტორები უშლის ხელს და თქვენ რას არიყენებთ? ყველას გამონდა შეიცვალოს აბსოლუტურად. ყველას კაუნდა შეიცვალოს, რომელსაც აქვს შეღებილი ჩოვლებრივი საღებავით ან იყენებენ სხვადასხვა ნავთობპროდუქტებს გამოსახარშად, აბსოლუტურად ვერც ერთი მეურნეობა. ეს ფერად სკეპს რო ხვდებით მეურნეობებში? არის ბიოსაღებავები, თუ ის საღებავი არ გამოყენებული მის შეღებვაში, აუცილებლად ჩაითვლება ის ბიოსკატ. აჰა, გასაგებია. თუმცა თქვენ მხოლოდ ამ მიმართულებით მუშაობთ? მხოლოდ ბიომიმართულებით მუშაობთ, კი. კი ბატონო. და რას თავაზობთ მომხმარებელს? თავაზობთ რა, შეკვეთა ჩვენ ესე გვაქვს Facebook გვერდი, საიდანაც ღებულობენ ინფორმაციას, გვიკავშირდებიან, გვიკვეთავენ და შეკვეთის შემთხვევაში უმზადებ და ვაწვდით. მიწოდების სერვისიც გვაქვს საქართველოს მასშტაბით, ესე იგი არა აღნიშნულობა რაოდენობას, ერთი ცალი იქნება, 100 ცალი იქნება, 300 იქნება, ყველა შეკვეთას ღებულობთ. შემოსვლისთანავე რამაც ჩემი ყურადღება მიიპყრო, იყო ეს საინტერესო მოწყობილობა, დანადგარი, რომელიც არსად მინახავს აქამდე. ეს არის და აშკარად რაღაც დანიშნულება და ფუნქცია აქვს მნიშვნელოვანი. ეს არის ალბათ საფუტკრეში, ყველა საფუტკრეში აუცილებელი დანადგარი. ეს არის ცვილსადნობი და რაშიც ხდება გამოდნობა უმაღლესი ხარისხის სანთლის მიღება შეიძლება ამ დანადგარში. აი გამოწონებული ჩარჩოებს ხედავთ რომ ჩალაგებული არის გამოწონებული ჩარჩოები. გამოწონებული ჩარჩოები, ეს უკვე შავი ჩარჩოებია, რომელიც უკვე მეორად მოხმარებაში არ შეიძლება უკვე დაუშვა. წარმოიქმნება 120 გრადუსი ტემპერატურა. 130 რომ 130 გრადუსი ტემპერატურა წარმოიქმნება ზის სხივების გარდატეხვის შემდეგ, ისეთი დახრა აქვს ამას. და ხდება მხოლოდ სანთლის ჩამოდინება. სხვა არანაირი მინარევი აბსოლუტურად სუფთად სანთელი ჩამოედინება აქ, რომელსაც აი ეს აყურე, ეს უკვე სუფთად სანთელი, აი იღვენთება, უკვე დნება აქედან გამოდის და შემდეგ ქვევით მოთავსებულია ჭურჭელი, რომელიც ჩაედინება მხოლოდ სუფთად სანთელის დნება, კი ბატონო. ეს მოწყობა
მოწყობილობაც თქვენ დამზადებულია? რა თქმა უნდა, მოწყობილობაც აქვს. ამზადებთ სხვა. ახლა ეს არის ძველი სუპირველი დამზადებული მეთოდი, გავათანამედროვეთ, უფრო დავხვეწეთ. ამზადებთ რა თქმა უნდა, ღებულობთ შეკვეთებს მაგაზეთ. უკვე 5 წალი შეკვეთა გვაქვს, რომელიც ახლა სასწრაფოდ უნდა მივაწოდოთ. დამზადების პროცესი. გამოსავლიანობა როგორია? ესე იგი, 9 ჩარჩო ჩადის ამაში. ზაფხულის დღეში, ხანგრძლივი დღე როცა არ და მზე ხანგრძლივია, შეიძლება 4-ჯერ 9 ჩარჩო გადაადნოს შიგ ერთი დღის განმავლობაში. 36 ჩარჩო. ვაუ. თავარი არის ის. სანთელს არაოდენობის მიიღებთ. ესე იგი, 10 ჩარჩოში დაახლოებით 1 კილო სანთელი გამოდის. ძალიან მაგარი. არანაირი ძალის ხმა არ ჭირდება ჩარჩოს ჩაწყობ. ჩარჩოს ერთადერთი რა ჭირდება? აი მზე, აი როგორც ახლა უყურებს, ეს უნდა უყურებს და აი ხან ასე მოუბრუნო, უნდა მზისკენ შეატრიალო ეს. მეტი არაფერი ამას არ ჭირდება. 130 გრადუსი არ მჯერა. 130 გრადუსი წარმოიქმნება, კი. როგორ? რაც სანთლის სტერილიზაციასაც ხელს უწყობს. ვახ, სასიამოვნოდ გაოცებული ვარ, მოკლედ თქვენი საქმიანობით და თქვენი შესაძლებლობებით და დამავიწყდა ისტორიის კითხვა საერთოდ. თავიდანვე იმდენად ყველაფერი საინტერესოა. საიდან დაიწყეთ, როგორ გაჩნდა იდეა? ეს ამბები ესეც შუა ნაწილში უნდა ველაპარაკოთ ახლა. რა თქმა უნდა, მე ფუტკეთარდაობაზებული ვარ. მაჩუკეს ერთი ოჯახი ფუტკარი. როგორ მიყვარს ეს ისტორია? აი ყველა წარმატებული მეფუტკრის ისტორია ერთი ოჯახით როიწყება. დაახლოებით 20 წლის წინ, დაახლოებით 20-22 წლის წინ ერთი ოჯახი ფუტკარი. ვერც ფიქრებდით ალბათ მაშინ? არა, მეფუტკრობაზე არც ფიქრობდი რა თქმა უნდა, უბრალოდ საჩუქარი იყო და მივიღე. მე ესე იგი იმ დონის შეყვარება იცის ამ საქმემ, რომ სხვა საქმეს აბსოლუტურად აღარ ვაკეთებ, მარტო მხოლოდ მეფუტკრობით ვარ დაკავებული. მუშაობ ფუტკარში, მუშაობ საწარმოში და ვემსახურები მხოლოდ ამ საქმეს. ეს არც არავის გაუკვირდება, იმიტომ რომ გასულ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთ მეფუტკრესთან ვიყავით აჭარაში, რომელიც საერთოდ ანტიბიოტიკებზე უარს ამბობს, წლებია თავიდანვე და აბსოლუტურად ნატურალურ თაფს აწარმოებს და ბევრი ვილაპარაკეთ ფუტკრის მნიშვნელობაზე და მისგან კიდე უფრო მეტი რამ გავიგე ფუტკრის შესახებ და ძალიან რთულია ამ არსებებთან შეხება გქონდეს და შემდეგ სხვაგან მიმართო ყურადღება. რა თქმა უნდა. აი ანტიბიოტიკებთან დაკავშირებით ფაქტიურად ჩვენც ისე სერიოზულად უდგებით მაგ საკითხს და მაგან ბევრი რამე განაპირობა, რომ ეს ჩვენი წარმოება გაგვეფართოებია თუნდაც იმიზნით, რომ ჩვენი ხელოვნური ფიჭის სამხროც მაგ მიზანს ემსახურება, რომ შექმნით, რომ აი ბუნებრივ სოფთან ნატურალურ ცვილზე ვიმუშაოთ, რომ რამე მინარევები არ იყოს შიგნით, სანთელი გადავამუშაოთ, უმაღლესი ხარისხის მივიღოთ და იქ რამე საეჭო, რამე რო არ გაგვეპარო შიგნით. ეს საწარმოც მაგისთვის ფაქტიურად აშენდა რა. არ არსებობს ხო ეხლა რომ ამ მომენტში? არაფერი, ისედაც არაფერს არ იტყვი, 7 ამინდია ძალიან. აქედან გადავიღებდი ორთავე ოპერატორი რა დისტანციაზე დგას გადაღების. ეს არის 10 ჩარჩოიანი დადანის ტიპის კა, რომელიც თავსდება 10 ჩარჩო. Ну, რა თქმა უნდა, მეგრე ახლა არის ფუტკრის განვითარების პერიოდი. განვითარების შემთხვევაში, ესე იგი, შეივსება პირველი სართული. პირველი სართულის შევსების შემთხვევაში ფუტკარი ავყავს მეორე სართულში. არეტევა ქვემოთ, ესე იგი, და როცა განვითარდება და გამრავლდება, უნდა ავიდეს მეორე სართულში. ეს პირველი სართული ძირითადად არის ფუტკრის ბუდე, რომელიც რასაც კი აწარმოებს შინ თაფლი იქნება, ჭეო იქნება, ყავილის ტვერი იქნება, ის მის თავისი მოხმარებისთვის არის განკუთვნილი. იმას საერთოდ არ ვეხებით ხოლმე. აი უკვე მეორე სართული არის უკვე ჩვენთვის, კაი გაგებით, ჩვენთვის, ჩვენი მოხმარებისთვის, რომ ადამიანებს მივაწოდოთ სუფთა და ნატურალური პროდუქცია. ახლა აი შევხედოთ ახლა როგორ არის რა მდგომარეობაში არის ამ ჩვენს თანამედროვე სკეპში ფუტკარი. ეხა არის განვითარების პერიოდი, რომ შევხედოთ, აი მოძანეთ ახედან ჩავიხედოთ შიგნით. ესე იგი უკვე ეს ფუტკარი არის 2 4 6 8 ჩარჩოზე. 2 ჩარჩო აკლია კიდე, რომ პირველი სართული შეივსოს, ბუდე შეივსოს. აი შიგნით ხედავთ, რომ
გახსნილი აქვს სავენტილაციო ბადე, გახსნილი აქვს და ფუტკარში შიგნით შენი რა გრძნობს თავს. აი ხედა უკვე ბოლო ჩარჩოზე გადმოსულია. აი შვიდათ არიან, ლამაზეთ არიან, აი თაფლი საკმარისად აქვთ. შიგ ბუდეში აქვთ ამას თავისი ბარტყი განვითარებისთვის. შეიძლება ეგ და შემდეგ უკვე ავიყავთ მეორე სართულში. ორთი ჩანს რო გიკბინათ. რამე. ეს ნაკმენიც ისეთი სასარგებლო ორგანიზმისთვის ფუტკრიშხამი არის ერთ-ერთი სასარგებლო, ამიტომ არის მე ფუტკრები 80 წელს, 100 წელს ჩვეულებრივად უპრობლემოდ ძლებთ ხოლმე. ესე ჩვენთვის სასარგებლო. და მე ამ ხელა ჯავშანსიც მეშინია და ჩავშალე მთელი გადაცემა. როგორ მოეწყო ეს მეურნეობა? თქვენ დანახარჯებით თუ რაიმე გრანტით ისარგებლეთ? რა თქმა უნდა, თავიდან დაწყების, მეფუტკრეობის დაწყების ეტაპი ცოტა რთულია და დიდ ხარჯებთან არის დამოკიდებული და ანუ სხვა მიმართულებით მუშაობდი მე. საქონლის ფერმა მქონდა და ამ ფუტკრის სიყვარულმა გადამაწყვეტინა, რომ ესე იგი ის საქონლის ფერმა გავყიდე თავის საქონლით და მთელი ინვესტიცია ჩავდე ფუტკრის განვითარებაში და გამრავლებაში, რა თქმა უნდა, და დავიწყე აქედან. შემდეგ მქონდა კი დაფინანსებებით, მივიღეთ, რა თქმა უნდა, აწარმოებაში გავიმარჯვეთ ის სამკრო აწარმოების დახმარებით, მქონდა ჩვენ ცირე დანადგარები, მაგრამ აწარმოების დახმარებით შევიძინეთ კიდევ გავაფართოვეთ დანადგარები, მაგრამ ესე იგი მოთხოვნა იმდენად დიდია, სკების იმდენად დიდია ფუტკარზე მოთხოვნა და თავზე მოთხოვნა, ფიქრობთ, რომ გაფართოება გვესაჭიროება აუცილებლად და კიდევ ველოდებით რაღაცა დაფინანსებებს, აი მაგალითად მერსი ქოფსის დახმარებით ბევრი რაღაცა გავაკეთეთ კიდევ გვიდგანან. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს. ძალიან მაგარი ხელშემწყობი ორგანიზაცია არის ჩვენთვისაც. კიდევ აპირებენ ჩვენს დახმარებას, გაფართოება იციან, ხედავენ ჩვენში მომავალს, ესე იგი გაფართოების და უკვირდებიან რაღაცა დახმარებას კიდევ და გვაქვს მაგათი იმედი. თქვენ საომავლო გეგმებში შედის ისეთი რაიმე ძალიან განსხვავებული, უფრო ინოვაციური. იმიტომ რომ როგორც ხედავ თქვენს ტემპს, საკმაოდ საინტერესოდ მიდიხართ ამ კუთხეში. რა თქმა უნდა, გვაქვს ახალი მიმართულებები, რომლის გამჟღავნების განახლა თავში შევიკავე. ვიცოდი რომ ამ პასუხს მეტყოდი. თავში შევიკავეთ. მაგრამ იმის იქნება, მალე იქნება, რომ იმის პირობა მაინც უნდა მომცეთ, რომ აუცილებლად დაგვიძახებთ და მოგვეცემა შესაძლებლობა. გვაქვს ინოვაციები რამდენიმე მიმართულებით, რომელზეც მუშაობთ აქტიურად და განვითარებას ვგეგმავთ ნამდვილად საკმაოდ სერიოზულად. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ამ საქმიანობას. ამას გრძნობ ყველა ასპექტში. ხო, ალბათ ეს იგრძნობა წრებთან ერთად, ხო? ამაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი როლი აქვთ მეფუტკრე ფერმერებს, ასევე ის არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის მერსი კორპსი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე დიდი მეგობარია მეფუტკრე ფერმერების და ამ კუთხით ცნობიერების ამაღლებაში უდიდესი როლი და წვლილი აქვს და მე ვისურვებდი, რომ სახელმწიფო პროგრამებიც მაქსიმალურად იყოს მორგებული მეფუტკრე ფერმერებზე და ამ კუთხით უფრო მეტი მხარდაჭერა გქონდეთ თქვენ. რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ახალგაზრდა ახალი მეფუტკრეების საწყის ეტაპზე, ძალიან დიდ ხელშეწყობას უკეთებთ. ვეხმარებით, ესე იგი, მთავარია დაიწყოს ადამიანმა და ხელი შევუწყოთ, როგორ იცი, აი სკა ჭირდება, რამე ჭირდება, ესე იგი ხელშეწყობაში გულისხმება ის, რომ იმ წუთში არა აქვს საშუალება, რომ გადაიხადოს, უნდა გამრავლება. აი ყველანაირი ის გვაქვს შეთავაზება მაგათვის. ვეხმარებით, მაგალითად, აშენებული ჩარჩოებით, რომელიც თავიდან ჭირდებათ, რომ მთავარია ფუტკარი გადარჩეს და გამრავლდეს აუცილებლად. რა ამაში ხელშეწყობს დამწყებ მეფუტკრეებს ნამდვილად. ხოდა თქვენისთანა ადამიანები ძალიან ძალიან დიდ წარმატებას იმსახურებენ და მე ჯერა თქვენი წარმატების. ოღონდ პირობა პირობაა, როცა მნიშვნელოვანი ძლებები გექნებათ, აუცილებლად უნდა გაგვაგებინოთ და აუცილებლად დაუბრუნდებით. უდიდეს მადლობა მინდა გითხრათ თქვენი ძალიან კეთილი საქმისთვის. ვინც დაინტერესდებით სკებით, სხვადასხვა ტიპის სკით, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ, შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე მოგწეროთ და დაგაკონტაქტებთ ამ საინტერესო ადამიანებთან. ჩვენ გურიაში, ლანჩხუთში აპი გურუს სტუმრობდით დღეს. გადაცემას განმეორებით ნახავთ მეორ ფერმერის Facebook გვერდზე. კიდევ ერთხელ მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ.